ხელმძღვანელოს ძირადაშე პასების ერთობლივი ცენტრი მზადა პირველი ასეულის მისაღებად. ცენტრის მეთაური პოლკოვნიკი ჭელიძე. გამარჯობა ბატონებო. ეს დღე არის ჩვენი შეერაღებული ძალების ისტორიაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დღე. დღეს იწერება შეერაღებული ძალების ჩვენი ჯარის ისტორიაში ახალი ფურცელი. ჩაატაროთ ეს შეფასება ჩვენ დაუძგენ ჩვენ პარტნიორებს, ტორს, შემფასებელს. წარმატებები მინდა გისურვოთ. We need to do live training with Georgian and NATO officers. It shows that we need this training and together. დღეს ჩვენი შეერაღებული ძალების ისტორიაში უნიშნულოვანი დღე არის, იმიტომ რომ ნატო საქართველოს ერთობლივი წვრთნის და შეფასების ცენტრში შეფასებას იწყებს პირველი ასეული, ქვეითი ასეული. ეს არის 51 ბატალიონის ალფა ასეული. ეს არის პირველი შეფასება, რომელსაც მოყვება სხვა ქვეითი ასეულების შეფასება. ეს პროცესი გაგრძელდება მანამ, სანამ ყველა ქვეითი ასეული არ გაივლის შეფასებას. ეს შეფასება გახდება მნიშვნელოვანი და აღინიშნება ნატოს დოკუმენტებში, რომელიც მზადდება ვარშავის სამიტისთვის. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ შეფასებას აქვს უდიდესი მნიშვნელობა იმისათვის, რომ ჩვენმა შეერაღებულმა ძალებმა კიდევ უფრო გაზარდონ თავსებადობის დონე ნატოსთან, გაზარდონ საბრძოლო მზადყოფნის დონე და გახდნენ სამაგალითოები სხვა პარტნიორ ქვეყნების შეერაღებულ ძალებს შორის და დაადგინონ კიდევ ერთხელ, რომ ჩვენი შეერაღებული ძალები მზად არიან იმისათვის, რომ გახდნენ დიდი ევროატლანტიკური ოჯახის ჯარების სრულფასოვანი წევრი. დღეს ნატო საქართველოს წვრთნისა და შეფასების ერთობლივი ცენტრში პირველი ოფიციალური როტაცია შემოვიდა. ეს არის აღმოსავლეთ სარდლობის მე-5 ქვეითი ბრიგადის 51 ბატალიონის ალფა ასეული, რომლებიც გაივლიან აქ წვრთნისა და შემდეგ შეფასებას და ჩაუყრიან საფუძველ ძალიან ისტორიულ ფაქტს, რომ ჩვენ და ნატოს ქვეყნები ერთნაირ სტანდარტებით წვრთნით და ვაფასებთ ქვედანაყოფებს, რათა დავადგინოთ მათი ბრძოლის უნარიანობა, მათი საბრძოლო მზადყოფნა და კიდევ ერთხელ აღმოხრათ ის პრობლემები, თუ კიდევ რამე არსებობს, რაც შემდეგში ხელს შეუწყობს ჩვენს თავსობადობას ნატოს მოთხოვნებთან. The opening ceremony of the JTEC live training department, and what you see behind me here, we have the first company who's going to pass through this week of training. Why is this training so important? In order to strengthen Georgia's ability to defend itself. It's crucial to have live training. You need to be out there, you need to be in the field, you need to train as realistic as possible.